როგორ გძნობთ თავშელი გამოგვაგო? ხაზე მარტო ეულად, მაგრამ მაინც როგორ მე ეს გაძრები გამოგვაგო. სტუმრები არ ქტოვებენ სამაგეროთ მარტო. არა, ნინდები თასულ ეს არის ესე იგი, სულ კაცები ვართ. არ მიდის ხანჯლები და მთელი ნებები და აცორე ეთერი მაგრამ მე მოვერიდე მე ვთქვი რომ მე არანაირ მონაწილეობას არ მივიღებ იმიტომ რომ ცუდად დამთავრდება ჩემთვის ეს ყველაფერი ასე რომ ოდითგან მე საქართველოს ბევრი პერი ყავ და ასე რომ ძალიან ბევრი არ აღია ჩემთვის უცნობი გიორგი ჩვენ ვართ ქართული საზოგადო ხელოვნების კავშირში და მოდი იცი რა მაინტერესებს უბრალოდ ახსნათ რა იარაღი კიდია რა სახელწოდება აქვს ძალიან რა ჩვენ მანახე ჩემთვის იყოს სრულიად გაუგებარი და დაახლოებით თანამედროვე ზოგი კასტელს გავდა, ზოგი დანას და ზოგი ფარს. ასე რომ დავიწყოთ. აი მეორე ეთნოგრაფიული მხარე ქართული საბრძოლო ხელოვნების. ანუ აქ ძალიან ბევრი არაღია და თვითონ ვერა ჩავი. მე ჩამოგიღებ, რაც დამაინტერესებს. მე ჩამოგიღებ და შენ ამიხსენი უბრალოდ. აი აი ეს არის მაგალითად შვილდი. ნუ ეს გასაგებია ჩანს, რომ აშკარად შვილდია. ეს უბრალოდ ძველი ქართული ტექნოლოგიებით არის დამზადებული რა. ისტორიულად საქართველოს როგორც ამზადებდნენ, აი ეს არის დამზადებული. ამას თავისი მოჭიმის ხერხები აქვს მთელი ამ ფეხის ჩადგმით და არ ვისურვით ახლა ჩვენ ის არა ხო მაინტერესებს ისრები ვის გამზადდებოდა რითი ამზადდნენ ეს არის ისრები ნუ სხვადასხვა მასალის გამზადდებოდა ეს სხვადასხვა პირები ქონდათ ამას სხვადასხვა გიორგი მე ვიცი რომ ზოგს აქვს 4 კუთხედი წვერი აი ქონდა ზოგს აქვს გრძელი ზოგს აქვს მოკლე რის გამო რატო იყო ზოგი სხვა ფორმის ზოგი სხვა ფორმის იყო ზოგი ფართო იყო ფართო პირის იყო რომელიც დაუშვათ რომ მოხდებოდა ჭრილობას რომ მიაყენებდა დიდ სისხლდენა დიდი იყო ძალიან და მალე იცლებოდა ცხოველის გასაჭერ ხო ორკაპი რაშა კობახიძე თავმჯდომარე ქართული საბრძოლო ხელოვნების კავშირის ფართე უბრალოდ ფრინველზე ის იყო დიდ პირიანები და როცა ესეთი წვრილი პირი ჰქონდა ეს არის ძირითადად აბჯარი ჯარი წარმომედგენია მე რომ ფრინველს ვესროლო ახლა ეს ვის მოხდება კაცში ცხეს საინტერესოა ეს დიდ პირიანი არ უშლიდა სიჩქარეს ხელს არა ისა დიდ პირიანი სიჩქარეს თუ უშლიდა ხელსო დიდ პირიანი სიჩქარეს უშლიდა ხელს რა თქმა უნდა კი მაგრამ უფრო ძლიერი იყო სამაგეროდ დიდ ფრინველს მოკლავდია რა აბა რა რა პირველ რიგში რომ ეს გარტყმის ჩიტითვის უფრო ძნელია გადაფრენისთვის გადაფრენის დროს გარტყმა და იმით ესე იგი ჩემს ეს ვარჯიშობდნენ ბავშვობიდან და რაღაცების მოკლან ჩემს საქმე არის აი აქ ქონდა ზოგს სამი ფრთა ქონდა ზოგს ორი ფრთა რომელსაც ქონდა ის უფრო მიფრინავდა და ეს სამი და უშო ტრიალებდა აი ნარეზის ნარეზივით რაღაც მაგდაგვარი არის აი გიო ერთი იარაღი რომელიც აი და რეპერტუარია და ყურადღებას იპყრობს ეს არის თიძე ჩამოსასმელი ჩვენებურად კასტეტი ქვია მას მაგრამ ნუ ძველი ქართული ჩვენებურად კასტეტი ქვია მაგრამ ამას ეხვა ღაჯია სათითე ამას თავისი ხელზე თიძე წამოსმის სხვა სხვა აი ესეც კეთდებოდა აი ესეც კეთდებოდა და ასეც კეთდებოდა ნუ ასე პრინციპში ხელს რო ჩავლებდით ეხლა გადავიდე ბიჭებთან და ყველაზე ეფექტური იარაღი აი რომელსაც ეხა ჩვენ კი თან შეგვიგი გინდა რომ აგვიხსნა აი ეს იარაღი რას თქმა უნდა აი ეს არის ეკალბურთა რომელიც ჩვენ ეთნოგრაფიული კვლევების შედეგად მოვიდეთ სხვადასხვა ძალიან მძიმეა დაახლოებით 5 კილოს იწონის და თუ ძალა არ გაქვს პლაში მე მგონი ამის დატრიალება ძალიან მეს ყველა ვერ დაატრიალებს გაუჭირდება და ყველა ვერ დაატრიალებს ამას ფიზიკური ძალაც უნდა მაგრამ აქ სხვა რაღაცა ხერხიც არის რა ანუ ინერციას ისე ახერხებ რომ ინერციის მეშვეობით ატრიალოს ამ ხელა ეკალბურთა და დანიშნულების ადგილას მივიდეს და მოხდეს და დააზიანოს წერი იქნება თუ სხვათა რა ამისწავლა ძალიან სირთულებთან არა შეიძლება უცბად ან მოირტყა და ზურგად და ძალიან ბევრჯერ ყო აი მაგალითად აი რატე იწვის თვითონ გუშინაც მე მგონი სად მოგიწყავს თავში თუ მოგიწყავს ჯერ არა ვიმყოფებით ფტილად უნდა იყვნენ თორე რომ გაძრეს რაღაც უდოდი არა ეს რომ გაძრეს მე მგონი არ გაძრება ესე ჯაჭვი დამაგრებული არა, ისე კარგად არის დამაგრებული, რომ გაძრომის შანსი არ არის უბრალოდ. აი გიორგი, შემდეგი იარაღი? ტაბარი, მაგალითად. აი ეს მე მგონი, ნუ ამის ისტორია შენ უფრო კარგად მოიყვე. აბა ეს სულხან საბასთან ნახეთ, ჩვენ სულხან საბას ლექსიკონში იქიდან აღვადგინეთ და ნუ ძალიან გაგვეხარდა, როდესაც თუ არ ვთვი იაკაშვილების საგვარეულო იარაღი იყო ეს ხევსურეთში და ახალციხის მუზეუმში ვნახეთ ამდაგვარი იარაღი. რა, ძველებორ მე-16 საუკუნეში არის ერთი დამზადებული და მეორე მე-14 საუკუნის. თუ არ ვთვი რა, სადღაცა ესე დაახლოებით. ეს იყო ცხენზე, ცხენზე სახმარი, ცხენიდან საჩეხი იყო რა. აჩიკობა რაღაცა გვანახე. ისე დაატრენო ანად გაგიარდეს. აჩიკობთ ხოლმე. საინტერესოა რა, იმ სცენებში თუ იყენებენ ამ იარაღებს, ყველა იარაღი დაკავებული აქვს სხვადასხვა თქვა. არა ეს რა რეკა გიორგი არის ქართული საბრძოლო ხელოვნების თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და ჩვენ ბოლო ჩართვაში განახებთ იმ
იმ თეატრალურ წარმოდგენას იმ დადგმას, რაც ბიჭემა დადგეს და ერთად გააკეთეს, ასე რომ აი ეს ჯოხის ტრიალის მაგალითად რაში იყენებდა ჯოხის ტრიალს? ჯოხის ტრიალს იყენებდა, რომ ჯოხი მოერტყა კარგად მოწინააღმდეგეს, ჯოხის ხვარაში უნდა გამოიწვია. არა, ფაქტ აი კომბალი ხო შეიძლება თავი დიდი ქონდეს, თუ ეს ჩვეულებრივი ჯოხია მეტი არა? არა, ჩვეულებრივი ჯოხია, ეს ნუ ძალიან ხშირად არის სიტუაციები, ხო, როდესაც შენ ხმალი არა გაქვს დარჩენილი, გაქვს ნუ ადრე ისტორიულად ეხა ხმალი თვითონ დაგიწერა. აი ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგჭა, ასე რომ მესამე ჩართოში გვექნება შენი დადგმული ასე თეატრალიზირებული წარმოდგენა, ასე რომ შემდეგ ჩართვამდე გემშვიდობები. შენ სხვა არ მიიღებ ჩელე მონაწილეობას შემდეგ ჩართვამდე? აბა რა, მე უბრალოდ კარგ სამოში ვიქნები, წინასწარ არ მინდა გავამხილო, სიურპრიზი მინდა დავტოვო. სიურპრიზად დაგვიტოვე. კარგი, აუცილებლად დაგელოდები შემდეგ ჩართვამდე, მანამდე კი რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი უკვე საინფორმაციო გამოშვება გელოდებათ დროებით.